შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ვაიმე, შენ თავს ვიცავა, როგორც კი დამირეკე, ეგრევე ავდექი, ყავა გავიკეთე, ავოკადოს ტოსტი გავიკეთე. მერე ფოტო გადაუღე, რაც მაგრები ვარ, სასწორები ვარ ჯგუფში, დავდე და ეგრევე შენთან გამოვიქე. აი ეს იტალიური ეზო უნდა დაინგრეს. აი აქ უნდა წამოიჭინოს ერთი ახალი გადასარევი კორპუსი. შენც გეშველება და მთელ სამეზობლოსაც ეშველება, ისეთ ბინებს დაგვირიგებენ გენა. კი ბატონო. რას ამბობ? ამ სახლში დაიბადა ბაბუა ჩემი, ბაბუა ჩემის მამა და ყველა და მეც ამ სახლში დავიბადე, ამ სახლში მოკვდა. ბიჭო, ვიწროა, ბიჭო! ვიწრო. დამალებე თავი, აღარ დამირეკე. სამჯერ დიდი ფართობის ბინებს მოგცემენ. დედას ბისკვიტიო და დედას სიმპათიურიო და დედას მოდი რა. მოდი დედასიო, მოდი დედაციო, დაცები და ტუცები. ნიგო კონდიციაში გვარდება? ლუხი კალკასი. შავი კარკასი? არა. შავი ნიშნავს, რომ კედლები ამოყვანილია და ლუხი კალკასი არის ბლოკები, ცემენტი, მოსაზელი აპარატურა გვხდება და თქვენ თვითონ აშენებთ კედლებს. სულ სიცარიებია ლუხი კალკასი. გოგო, სახლიდან როგორც კი გამოვედი, იქ ჩემთან მყავდა გაჩერებული მანქანა. ჩავჯექი ამ მანქანაში. გოგო, ნახე შანსი არ არის ხა მაგარიტი ხავს, იმიტომ რომ გულიკო მასწავლებელს საჩუქარი რო უყიდეთ, მაგაზე ნაკლებს ნანა მასწავლებელს ვერ შევკადრებთ, ხვდებით? ხო და რაღაცნაირად გენადი ორი პარასკევი გაქვს დარჩენილი ბიჭო. რა გინდა შენი სიკვდილით არ გინდა მოკვდე თუ ობმა შეგჭამოს და ნესტმა შეხედე პება სახლი ბიჭო. რაღაცა ქენი ხო შეგიძლია? მე არ გაგიგია შენ რომ ობიანი ყველი უფრო ძვირი ხის ვიდრე ჩვეულებრივი? უფრო ძვირია, მიდი შევუკვეთი, აბა. ჩვეულებრივი ხაჭაპური და მერე ობიანი. დანიწველებიც იქნება, რაღაცეებიც იქნება. საჩუქარი რა მიყიდე? დათუნია. მე დათუნია, რა თენა დათუნია რომ მიყიდე. მიდი მეგობრებს 5 ლარი ააგროვე და მე თვითონ მიყიდე. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV1-ზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.